საქართველოს ოცნებამ რუსთავში გახარიანაც მოძრაობის კოალიცია დაშალა გადაყენებულია საკრებულოს თავმჯდომარე. საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენებას მხარი საკრებულოს 18-მა წევრმა დაუჭირა. პარალელურად საკრებულოსთან იყო ხმაური და დაპირისპირება თამარ შარიქაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. Პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ საკრებულოს წინ მდგომარეობა ახლა განმუხტულია, ადგილზე სულ ცოტა ხნის წინ შეკრებილები იყვნენ პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლები თბილისიდან ჩამოსული პარტიის წევრები და აქტივისტები და მათ სცადეს, რომ მხარდაჭერა გამოეცხადებინათ მათი პარტიის წევრისთვის, რომელიც ამდრომდე საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობას იკავებდა, მათთან კი უკვე დაპირისპირებაში შევიდნენ ადგილზე მოსული ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები, ისინი ამბობდნენ, რომ მათ არ ჰქონდათ უფლება, რომ ჩამოსულიყვნენ რუსთავში და ოპოზიციას არ ჰქონდა უფლება, რომ საკრებულოს საქმიანობაში ხელი შეეშალა. ამ სიტუაციის გამომხტვა ადგილზე სცადა თავად რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძე, თავადაც გამოვიდა ადგილზე და მოუწოდა აქ შეკრებილებს და თბილისიდან ჩამოსულ ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ დაეტოვებინათ ტერიტორია, რადგან რუსთავში არ შეიძლებოდა და დაუშვებელი იყო მომხდარიყო ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება. პარალელურად კი გეტყვით, რომ ამ დროისთვის უკვე საკრებულოს თავმჯდომარე გადაყენებულია, იმპიჩმენტის პროცედურა უკვე შედგა და მასთან ერთად თანამდებობები დატოვეს მისმა მოადგილებმა. რუსთავის საკრებულოში ხმის მიცემა ფარული კენჭის წყლით მიმდინარეობდა, 18 მომხრე აღმოჩნდა იმისა, რომ გადაყენებულიყო ნოდარ შეროზია თანამდებობიდან. ამ პროცესში კი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა მონაწილეობა არ მიიღეს. დღეს თითოეული თქვენთაგანის ღირსების საკითხია, შეინარჩუნონ საკუთარი პასუხისგებლობა ჩვენი რუსთაველი მოქალაქეების წინაშე და არ მიიღოთ ოფიციალურ ნაწილში, ანუ ოფიციალურ გაფორმების ნაწილში. მონაწილეობას არ მიმართოთ. გამიხარდება თუ შეიცვლით პოზიციებს და ამ ბარიგებაში და ვაჭრობაში არ მიიღებთ მონაწილეობას. უნდა დავწოვოთ დარბაზი. თქვენ ვის მხარდაჭერი ხართ? ვის მხარდაჭერი ვარ? მე რუსთავის მხარდაჭერი. გავიგე, მაგრამ ამ შემთხვევაში ვის სახელით ვალაპარაკებ? რუსთაველის სახელით. რუსთაველების სახელით. ხო და მეც გავალაპარაკებ, მე ჩამოსული ვიყავი აქ. ერთი რუსთაველი სახელით. 3 წელიწადია უჭიდა. რა საგაბ საჭედა, ვის ეჭედა? რუსთავი და ოფიციალური ლაპარაკი არის. ხო, საგაცო სამ ადამიანს ზედა როგორ გელაპარაკებ? მარტო და შენზე მეტად შეგვიყვათ გული რუსთავზე? არ ხვენია? შენ ქალაქში ხარები ვიჭიტებ სადურო წავი. შენ ქალაქში ქალაქი არის, ქალაქი. ჩვენი ქალაქი ხარ. მე რამდენად ხართ რუსთავში? ძალიან. ანუ ჩამოიყვანეთ ახალგაზრდები, რომელსაც რუსთაველ ახალგაზრდებს უპირისპირებს. არ შეიძლება რუსთავში განვითარება ყველა გაცილია? ის შემატკივრობთ. შეიძლება. ვინ არის ოპოზიციური უმრავლესობა? ხვენ გარიგებულები ნაცებთან რას ვაპროტესტებ და ასეთი უთავბოლო საკრებულოს არსებობას ქალაქში და აი ეს ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან რომ ჩამოვიდნენ ერთი დღე და აქ ჭუას გასწავლიან. ერთადერთი ქალაქის ასე ვთქვათ ხელი შემშლელი ადამიანები არიან იმ საკრებულოში ოპოზიციის მხრიდან რა, რომლებიც არიან გაერთიანებულები პარტია საქართველოსთვის და ნაციონალური მოძრაობა და ეს არაერთხელ დაისვა ეს საკითხი და არაერთხელ ითქვა. რუსთავი გადაწყვეტა როგორ უნდა მოვიქცეთ და აი ეს პოლიტიკოსები გოგი ჩაიშვილი ლებით არ ვიცი ვიღაცები დღეს პირველად არის რუსთავში იმისთვის ჩამოსული რომ აი ეს მოაწყონ. ამის უფლებას მე არ მიხდები. რუსთავის საკრებულოს ქართული ოცნების წარმომადგენლები და რუსთავის მერი უკვე წლებია საუბრობენ იმაზე, რომ რუსთავის საკრებულო, რომელიც ოპოზიციური სპექტრით და მისი თავმჯდომარით იყო დააკომპლექტებული, ხელს უშლიდნენ რუსთავის საკრებულოს და მერიას საქმიანობაში, რადგან არასდროს ჰქონდათ მათ პროექტებზე მხარდაჭერა, რაც რუსთაველების სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებაში სწორედ ხელს უშლიდა. სწორედ ამიტომ დადგა ნუგზარ შეროზიას საკრებულოს თავმჯდომარის იმპიჩმენტის პროცედურა. ამ წუთებში საკრებულოში შესვენება გამოცხადებული, ამის შემდეგ კი უკვე რუსთავის საკრებულომ ახალი თავმჯდომარე უნდა აირჩიოს.